Ջերի հարցը լուծելու Ջերի, հիրուշ խնդիրներ կան, որոնք որ շատ առաջ կան այդ հարցերը, որոնք մենք դեպուտատին ենք տվի, տեղի օրգաններին ենք ապրաշացի եղե, մարդիկ չեն լուծել խնդիրներ, օրինակ, հողի հարց, գազի հարց, Ջերի մեջը լուշ կեսը քաշել են, կեսը չկա, որպես ունենան ջուր չունենք, պետությունը բասեինը շինել է, ջուրը ելնում է մինչև բասեին, բայց ինչ որ շատ խելացի մարդիկ, այդ ապրատնի տրուբան որնով մարդկանց ջուր դիգար, դերել են վերևին, որ տկեն ինչ որ իրուշ տեղ, երդմ իրուշ վեննա են, մտի իրանք են ուղղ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 ղ պետությունը շինել է լիննին, բասեին, բայց պալոնցերում գեղի մատակարարով տրուբան, դրել են վերևին ու, ջուր չի գա։ Եշտեք ամենս մետեղ եմ ծակրտել ենք լետ, նախալյավիշտ է որոմար, որ ենքնել եմ եզի, սմտե ծենտրան լիննի են, ինչ ես ծակի, հապե է ջուր չունի է, չի ծակի ծենտրան, ջուրը կայեն դեղ, կեշտես երդրը դնում ծակըմ կաշմ եմ տունս, որո ես հետի կիրուշի, իրուշին աշելով եմ էրե, ոչտի ես եմ մի, որպես իրանք է հանեն այդ բանը, ծենտրան լիննի վրայի, Մենակ ձեր պահանջը Ջերին է։ Ջերին է, հողին է, հողին է, հողին հետ չունի, սա հողերը իրանցը ծախն է, սատանների թերքերին է, ծախն գեղի աս չորս բոլոր բանը, գեղի աս կրուգին մեջ է, մենք մեր անասում եք բանիք Մալը տանում ենք ճերելու, մալը չեն թողնում ճերելու։ Կարուն է, մալ ինում ես են թողնում իմ ագարոտիս, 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 Kalın, tehdit anıyorum, yedemelerine gibi kaka. Yanmıyor kaç da var, yetkin. Çok iyi. Yüzek can pampa demiş bu. Can pampa demiş. Kadın yetek çiga gubernatörü. Yeteğe kam ne bahsin, hangi adı bahsin çok et. Artık nesin hem yarayonin, hasi ayımı kalemi. Yetek çekan da taş tarafı yedim mi, yapım pardon. Hemşire duyuyordu, iş yüzüme gelin. İçki karavi. Ab de şofa metti. Kamer Kamer de şofa metti. Վիմջել է, ռոգորշ է իզլեպած, ալմոմարակ է միսակրտի գադա իջրաս, ամերտավս է մինենան արիս գլիմատ ուրի պիրոտը եմ կարձը չու են սամուշա զվերդավից է ուղարի դան, մագրամ
მე ვფიქრობ რომ აპრილის ბოლოდან ჩვენ შევძებთ ალტერნატიული საშუალებები დავამატო ცენტრალურ აუზს, მოხდეს აუზის შევსება და ყველა მოსახლეს, ყველა გორელოვკის მაცხოვრებელს თანაბრად მიეწოდოს წყალი. ჩემთვის ცნობილია რომ ცენტრალურ მაგისტრალზე არის დაერთებები. Я думаю, что твой гуши комментарии смеется, что он сакребул усавзомере сак даертеба, маграм მე როგორც ეხა სიღმეში ჩავედი, ჩემთვის ცნობილი გახდა, რომ ხოდ მას არა აქვს დაერთება ცენტრალურ მაგისტრალზე, კიდევ რამოდენიმე მოსახლესა აქვს დაერთება. ამიტომ მე ვთავაზობ იმისთვის, რომ თანაბრად მივიღოთ წყალი, არავინ არ იყოს პრივილეგიურ მდგომარეობაში, არც ერთი მოქალაქე, არც საკრებულო თავმჯდომარე, არც გუბერნატორი. ვინძის ცენტრალურ მაგისტრალზე, მე ხვალევე შემოუშვებ სპეციალისტებს, მოხდება ჩაჭრები ცენტრალური მაგისტრალზე, რაც არის დაერთებები, აივსება ცენტრალური აუზი და ყველას თანაბრად მიეწოდება წყალი. ხარ თუ არა თანახმა ამ პოზიციაზე? ცენტრალური მაგისტრალი განთავისუფლდეს თუ ვინმეს გაქვს დაერთება და მოვიხმაროთ ისე წყალი, როგორც იყო პირველ ვარიანტში, როცა აშენდა ეს ქსელი, შეისოს ბასეინი და ბასეინიდან გამომავალ ქსელზე დაერთდეს ყველა მოქალაქე, მათ შორის ყველა ფერმა, მათ შორის ყველა მოსახლე. ამ შემთხვევაში ჩვენ მივიღეთ საკმარის რაოდენობა წყალს, ასევე გვირდებით, რომ დამატებით რესურსებს ჩვენ აპრილში მოვიზიებთ და ამ შემთხვევაში ჩვენ წყალმომარაგების პრობლემას გადავწვით. ეს არის ჩემი შემოთავაზება. ეხლა მე მზად ვარ ასევე მოვისმინოთ თქვენი პოზიციათ ამასთან დაკავშირებით. ხარ თუ არა თანახმა, რომ ცენტრალური მაგისტრალი ჩაიჭრას და ყველა მიიღოს თანაბრად წყალი და არავინ არ იყოს განსხვავებული პოზიციაზე? მითხარით ახლა თქვენი ვერსია, თქვენი პოზიცია. Значит, Джоговурчан. Рукиде ко чорор торне ეს времен ბოღოკე მე კლესენკის იმანა. Мен карден ерор торне ეს гадов ეს ურება პრობლემულ გაზვამი. Нор ბოლორე სამახველი ამას ამავალასთან მასტაგეთნერ ეკუც ფუკან ტილვიზუ. Орбиси парс лузви чи болорет гойманак мезавар нашанакутун чуни гегаваре сакребулое гам депутате гам хасарагмарте харце ворчвити чи справедливи эдор хамар эсор исик шадват бане хасканам гор дук исик падаган чекер энкане хасе хасунацелор пагелек дими эсор чампан банак гам байман ეკუც ქუკან კამისინ ანთამნერე ბოლო რესურსները კასტუგი ბოროფედე მენკ ესორ ჩენ კანაშეთ უმისგან ჯურგეს და ამაბადასგან გორძიქნერობ შოჩიქნერობ ედე ვეთი ცედე ბრემენ ბოროჩუმგი კანა ედე ვეთი საკრებულოი ნახაგან ისორ ის იმჯურეს განჯადემ ცენტრალნი გაძენ ამ პაიმანეთ ჰარცერესა ლუძვიგე ბას ესორვა ბოროჩუმე ეს ძეზი ხანტრემგე ბორბეს ეს დეპუტატა კამპანბასეკ ვაშანე დესან ამოდე მეკედი ანანუნე დესაჟანი ნანუნე არვაქსურის ესა მინჩევანი ინჩ ხოჭარი ეს არის ბანჩი ბან არა არა წყვე თარგიჭა არც უცერებ და ყველას არ თანაბარი და განმოვიცი აგერ განმოვიცი და პილოპარა ლესუმე მოიცი სუსტე სუსტე და ეტა გუბნე ჟოლ დეპუტატ ჯამპა ალე სუსტე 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 ენგელ მაგოია აბი ხო სტანდარტი აქვს ყველაზე ყველაზე ჯუდე პარომ მეკოიან ეს ეკარდიორე ჯუდე ეს ეკარდიორე პარომ მეკოიან ჰენზელა მენე ინკუზენკენი Ոչ հողունին, ոչ արոդ հեշման. Մենք եկ ուրան քոչից ետ եմ մնացել։
ეს პარათები რა არის ესო ესო მოიტანე გესაჭირო არ ცენტრალურ მაგისტრალზე არის უკანონო დაერთებები, ამიტომ მათ გამოთქვეს პროტესტი. ამჟამად მე შევხვდი მოსახლეობას, დავპირდი რომ ცენტრალურ ქსელზე ნებისმიერი დაერთება, რომელიც არსებობს, ყველა იქნება ჩაჭრილი. მოსახლეობას თანაბრად მიეწოდება წყალი, ასევე გაზაფხულიდან როგორც კი ამინდი მოგცემს საშუალებას, ჩვენ ალტერნატიული საშუალებების მოძიებას დავიწყებთ, რომ ცენტრალურ ავს დაემატოს ქსელი. ჩვენი ხელისუფლებისთვის არ არსებობს არც პრივილეგირებული საკრებულოს თავმჯდომარეები, არც გუბერნატორები. შესაბამისად, გუშინელი განცხადებები, რომ ვინმე მათ წყალს არაძლევს, ეს არ არის რეალური. ხვალვე მოხდება ცენტრალური მაგისტრალის განთავისუფლება და ყველა მოსახლეს, ყველა ჩვენს მოქალაქეს თანაბარ პირობებში მიეწოდება წყალი. და იმიტომ რომ საძოვრების ასევე რამდენიმე ისაქს მიწისებული ან გასწისებული რაც შეიძლება საძოვრების და მიწების საკითხს ახლა ჩვენს მოქალაქეებს მეხოვერობ გამოეყოს 10 წარმომადგენელი მათგან, რომელთანაც მე მექნება შეხვედრა ახლა ნებისმიერი საკითხი, რომელიც მათ მიერ იქნება დაყენებული, წამოჭრილი და ეს კანონის ფარგლებში ხდება, შევესწრები რომ უახლოეს მომავალში მე საკითხები გადავუჭრა. კონკრეტულად არ ვიცი საძოვრების თემა თუ ვის კანონიერად აქვს, ვის კანონთა აქვს, მაგრამ დავპირდი რომ შევქმნი შესაბამის კომისიას, რომელიც შეისწავლის საძოვრების საკითხს და ნებისმიერი უკანონო ფლობა იქნება ახლოვებული და მოსახლეობის ინტერესი იქნება გათვალისწინებული. რაც შეეხება სისხლის სამართლის საქმის ამასთან დაკავშირებით, ახლა მე არ შემიძლია რომ კომენტარი გავაკეთო. ჩემთვის ცნობილია, რომ გამოძიება მიმდინარეობს, დაწყებულია გამოძიება, როგორც ჩემთვის ცნობილია ამ ეტაპისთვის სისხლის სამართლებრივი პასუხისმგებლობა არავის არ დაგიქნებია, ბევნა არ დაწყებულა, ეს გამოძიების პრეროგატივაა. თუმცა, როგორც სახელმწიფო წმუნებული, ასე ვთქვათ, იქნება საქმის კურსში და მექნება ამ საქმესთან დაკავშირებით ინფორმაცია, მაგრამ ამ ეტაპზე დამატების ვერაფერს ვერ მოგახსენებს. Вы знаете, народ всегда прав, народ всегда говорит правду. Это уже, значит, проблемы уже последние годы всегда вот, активно народ поднимает. Мы часто бываем в Гарелевске, здесь живут и грузины, и русские, и армяне, и наши братья аджарцы живут, и какое-то село. Так что надо больше внимания обращать. Но это правда, значит, в этом году просто снега немножко мало было, и вот эти родники, значит, морозы были больше. И...
меньше вода оказалась, эта проблема поднялась. Мы сейчас с тестовыми фермерами говорили, Ганги оба мэрии. Там они уже слово давали, что если надо будет, они будут отключиться от центральной линии. И будем до них завтра, наверное, вы знаете, приедет комиссия. И комиссия решит, как мы будем эту проблему решать насчет ферм. А еще второе, мы уже решили вместе мэрии, что назначить комиссию, пускай эта комиссия подключится из губернии, из центральной власти, чтобы изучать эти земли, в конце концов, даже изучать, посмотреть эти договоры, у кого сколько земли есть, и эта комиссия должна работать, поставить на стол, и чтобы приняли справедливое решение, потому что народу надо успокоить, обязательно, народу надо успокоить. Насчет Сумбата Куреяна, на Сумбат Куреян говорит, что он готов сегодня воду свою отключить. Но с другой стороны, там очень много, у него большая ферма этих коров, допустим, они что им сказать, коров что делать? Вот надо сейчас придумать очень сильно, вот сейчас один специалист меня говорит, что там 500 метров можно ускоренным варианте делать, значит, водопровод и насосом качать, чтобы коровы имели воду. Сейчас мы будем Сумбату это предлагать, по-моему, он согласится.